Rogor hart megobrebo. Ho hart janze. Da kargat. Moga dges vapirep sachmetan dakavshirebit videos chatseros. Nakhot rogori gamoguiba. Esegi cham postneuls imam khelshi gavirche to. Cham postneuls es tve tvenakhvari. Postneuls da esegi khorts ogon chlekhots. Dges davitsqe esegi videos chatsera sachmeletan dakavshirebit erti dge gavaketeb ise rom tlianat chatser tel dges gamolobashi rascham marto amas avcham kholme vcham kholme esegi ragatsa sasusnao ragatseebs anu es ari tkhileuli an kakleuli da sheileba mogitsonot ra nakhot rogor gamoguiva egobrebo es ari ukve anu ese davitsqe erti kvira ikneba daakhloebit 9 dge am dietaze gadmoodi uko 9 dgea atropt ro esegi daberili var uko zarugebi dametqo imtoro viqavi khortsis dietaze romelsats nakhshitslebi saertot ara ak da nakhshitslebi rotsa arari racionshi esegi kuti arifseba imtoro glikogeni ararshi energia arari esetvat da energia svana irat igebs organizmi. Hoda, nahot raga moguiva, ra? Es video tu mogetsonebot, mere kide davde khome, ezat videoebs megobrebot. Moqlet. Chveulebrivi komposto, chveulebrivi komposto megobrebo. Pirdapir khvapshi ataket celofani nagavshi. Ak mak ese igi stapilo, es ari ak iqideba esti patara stapiloebia. Dolar nakhvari ghis tu ragats. Მეგობრებო, ძაა გემრიელი სტაფილოებია, სხვათა შორის ეს ტი პატარებია და საჭმელს მაგრა თუ ხდება სხვათა შორის რა. ხოდა ესე პატარება ჭრი მაგალითად ძალიანებს უბრალოდ ვევჭამ ხოლმე, იმიტომ რომ იმით რო იღებ რა, კოზით რო იღებ არ მოდის ესე თქვა რა. ხოდა ესე პატარება ჭრი ხოლმე ბევრს არ ვაყრი, იმიტომ რომ მინდა რომ სხვა რაღაცები ჩაეტიოს, ხორცით ჩასადები ვაკ. გაყინული ხორცი მაკ მე მჭლე ღორის. და მოკლედ მე მაქვს ესე იგი ქვაბი, რომელიც არის მულტი ქვაბი, ესე ვთქვათ, ველაფერს ხარშავს, რასაც ჩადებთ დენი, ანუ ოღონდ წნევის ქვეშ. ხოდა აკეთებს სულ რაღაც 25 წუთში ხარშავს ყველაფერს, ესე ვთქვა რა. მე ეს ძველ ვიდეოებში ნანახები მაქვს, ესე ვთქვა, განახეთ ძველ ვიდეოებში მაღაზიებში რო იყიდება ეს ქვაბები, როგორ მუშაობენ და ახსენი კიდეც. და აქ ძალიან ხელმისაწვდომია, ესე ვთქვა, 30-40 დოლარი ღირს. ამერიკაში ესეთი ქვაბები რა, ხანდახან არის ფაზდაკლება, შეიძლება ყველაზე ძვირიანი რომელიც არის ის იყიდო, ესე იგი ძვირიანები აქ არის ეხლა ნინძას ფირმის 150 თუ 200 დოლარი ღირს და ფაზდაკლებებია ხოლმე 70-80 დოლარებად და იმათზე იმათთან მოყვებათ ესე ვთქვათ ზევიდან აირფრაიერი, ანუ აირფრაიერი არის ზევიდან ღუმელი მოყვება მეგობრებო, ცხელ ჰაერს უბერავს და ისე წვავს შიგით რაღაცეებს, მაგარი რამეა სხვათა შორის. ხოდა მოკლედ აი ესე პატარა უცებ გავამზადე რა, მეთქი მოდი ჩავწერ ბარემ საჭმელს ვაკეთებ, იმედია მოგეწონებათ რა, თუ არ მოგეწონებათ ეგაც არ არის პრობლემა მეგობრებო, აღარ ჩავწერ ესე ვიდეოს. Ხოდა მოკლედ გადავწყვიტე დიდი ხანია ვიდეოთან არ ჩამიწერია. ხოდა მეთქი მოდი ბარემ ჩავწერთო. მერე მეგობრებო განახეთ ჩემი დანების კოლექციას, ეს ერთ-ერთია ყველაზე იაფიანი დანა, მაგრამ ყველაზე მაგარი დანა ჩემი აზრით. დანები მაქვს ბლომად და მერე განახეთ მაგაზე ვიდეოსაც ჩავწერთ. სანადირო დანები და დასაკეცი დანებიც.
Monțon se se tocă Daniel. Tan magă. Ese e fideva, mă gândesc, ertvane ci are are uli, dacă ragața boste ulebi, da în ulia, dolari da 10 dolari da 20 centi rips. Ese crieși ai ese realul, ha? Upe moharșulia o onde. Moharșulia ca țaris ta. Moharșulia o onde, magram. Me monțons ძალიან ჩახარშული, იმიტომ რომ სუფიქსნაირ რაღაცას ვაკეთებ და მიყვარსო ძალიან არის ჩახარშული და ოდამ მაგარი გემრიელი გამოდის სხვათა შორის რა. იმიტომ რომ ისენი მაგ რა ქვია, რაღაცა სუნელებს ვაკრებ. ოდამ სვანური მარილივით გამოდის ეს სუნელები. მაგარი გემრიელია, ძალიან უხდება რა ეს. Ეს უკვე გარეცხილია, გამზადებულია, მეგობრებო და ისე ისედებს ხოლმე ცელოფნებში. ამას ფაქტიურად შუაზე ვჭრით. Არა აქვს მნიშვნელობა შუაზე გათქვე, როგორც გაგიხარდებათ, ისე გააკეთებთ რა პრინციპში. აი ესეთნაირად აუშვა ატაკა. ხო და ძალიან გემრიელი გამოდის მეგობრებო, ერთმანეთში ურევ ყველაფერს. Ერთ ესე ვთქვათ დაახლოებით 9 ლიტრ წყალს შეიძლება უფრო მეტი 750 გრამ წყალს ვასხავ ამ ქვაბში. ეს არის ფაქტიურად 3 ლიტრიანი ქვაბი მე მგონი. Და გამოდის ძალიან გემრიელი სუნელები მარილი რამე რუმე. Da, am o gizalie, gemrie, nu ne copresc. Vinț, mușau, tese tragața ze, satui toze, regizlia, tese tragața moi picros, mego vrebo, magari ia pat gamo hvalt, da magari haris hianat. Ar mogice od dreși, driurat prostoret, sașineli, fast food is ceama, uce ga ceret, ga ketep tamas, randeni sami od fotiunda. Ane hahui ucteba magrat. Ane hahui ucteba am supeps zan magrat. Ese poca. Poca. Gazapulis gemosadlus. Nego prebravi. Ai esari, da. Treni americuli. Satui tom zvolis. Ცხოვრება რა. Რეალურად ეხა მე უკვე 4 წელი ამაზე მუშაობ. Და უკვე ისე მივეჩვიე. ესე იგი რაღაცა საჭმელების საკუთარი თავისთვის რაღაცა საჭმელების გაკეთებას, რაღაცებს, რა ვიცი, ვარჯიში, კვებაიქ, სეირნობა გარეთ, რა ვიცი, ყველაფერი რა პრინციპში რა. Ვიდეოებში ალბათ მეორე ვიდეოში უბრალოდ არცერთ ვიდეოში არ მაქვს ნანახები პრინციპში ესეთი რაღაც რა. Ოდა ეგო პრებო რეალურად მართლა კაი რამეა, ესე იგი ეს ქვაბი, ესე ვთქვა რა. Ჯეთარი უნდა გამოსულიყო და მეორე უნდა მოვაძებდი და შე ეს თავის ამბავი რატო ვაძრო თავს, იმიტომ რომ ოჩისთვის ცუდია რა ეს თავი. ძალიან ცუდია მეგობრებო, ოჩისთვის და აღვარო ხოლმე ამ თავს მე საერთოდ. Pamidris, Kerks.
Amidris Kerk s-a adulat atropen, s-a și agdeben da ise. Smaxul s-a adulat ce mi-a pe Jerga a talo znači. Znači tara șuanț. E mă bre buravi, ja. E sari, a sari, ja. Mogeţonebat? Da, like it. Ar mogeţonebat? Da, like it. Mara me, albat, momeţonebat. Esef pico. Indres, treci gawa cere. Hinkali moa huie. Oda vii picre metri, gada vii gombe, ca mara bnelo da ugo, da arga mocite boda arape. Am adi doua arga da vii. Oda? Garet, anu hinkas, vahoi holme, garet. Gazdeu harșau holme, da? Hinkali tam tuadi, activurat. Am mi-o uita gemrieli zale. Realurat, pamidoriz gareșe, eset subs, subis gake teba sa azriara, dar pamidoriz alienov. Pamidori hafida, niore. Auzilebeli ingrediente. Eu gemo miste, store, sfașe pe hovași gemo sa e tot arag, da, acum sunt tot țălis gemo. A nu arapis. Eset. Ai se megobrebo. Ai se gibeuri, schoveli, damțoeli, cos arhse, da? Da, beura gata să vergă la hepide, la soa câte pome, da, arhse, vid zahiro, gata să aveți minus. Magram mona direbs, mă pot fara. Oda. Gobrebo, esarim, are cicakam, megrelips, sicocfle. Are cicakam zalie, nu steba, tau si gulebie na tuhri. Gobrebo, zogi arce, gulebs mara. Ne tau si gulebie na tuhri. Na. Magrat, nifors cicaka. Rom. Visat mțare gifoart. Mă pitho americ. O, akamak bologi. Koni. Bologi. O, ginger. Amas kuia, ginger kuia, kartula tarmaxus. Ginger kuia, kartula tarmaxus. Matla amaxus rapuie kartula. Gingeri anu. Dar uite ce gingers. Cartulat m-a făcut. Ac gingers. Gingeri cu ea. Ac Oda. E zalien jantelii sacmelia. Mă gobrego gingeri. Azi ele psuhoart America și titmis. Gingers americele vi-ar fi duloben, ai aziele vi-ar fi duloben, umete și împrova și ea. Da? Esaris bune brevi antioxidanti, mego brevo anu. Șlache bigamo ca să organismi dan. Aci care vis metabolism, hutituati procentit. Da? Zalien cargia, jantelobistuis, beuriagatistuis, zalien cargia este. Da. Da, dirchevt gingeri. Poate ce ori adre mi-a lui s-o dirai cu gingeri, s-a cartolul și amici amia arătus. Ro ce am o edi, gingeri megobar m-am
მასწავლა ამის ჯამამ. Anu, საჭმელში ყველაფერში უკეთებს ესე ვთქვა რა. Ა სხვათა შორის მაშინ მცხოვრობდი ესე იგი ბრუკლინში, ნიუ-იორკში. Da, საჭმელს რო ვაკეთებდი ხოლმე, ვაყიდი ხოლმე შიგ ჯინჯერს და არის ესე იგი მომწარო გემოა, მეგობრებო. Რაღაცნაირი მომჟავო მომწარო გემოა და და არის არომატული, რაღაცნაირი ესე იგი მისი სუნი აქ არ ვიცი ესე ვთქვა. Мара ძალიან არომატულია, აი ძალიან მძაფრი სუნი. Ოდამ ჯანმრთელობისთვის ძალიან სასარგებლოა, ესე ვთქვა, ძალიან, ოღონდ მართლა ძალიან სასარგებლოა, მეგობრებო. Აქ ბოლოკიც მაქვს. ძალიან მიყვარს ბოლოკი. ესენი უკვე მოხმარებული მაქვს, ანუ ეს დღეები მაღაზიაში ვიყავი და ვიყიდე რაღაცეები და უკვე გახსნილი ცელოფნებით მაციუარში მედო რა, რაც არ ჩამეტია მაშინ ქვაბში. ამას ხარშავ და ორი დღე, სამი დღე მყოფნის, ესე ვთქვათ რა. Და ამ ქვაბს აქვს ესეთი ფუნქცია თავისით, ანუ სითბოს თბილად ტოვებს საჭმელს, ესე ვთქვათ რა. ენერგიაც არ მიაქვს და არასვავს აკუმულატორებს, მანქანის აკუმულატორებს, ესე ვთქვათ. პატარა ენერგია მიაქვს. როცა რჩება, ანუ ფუნქცია, როცა ფუნქციას როცა ურთავ, ანუ გათბობის ფუნქციას როცა ურთავ. და აი ესე ვაკეთებ ხოლმე საჭმელს, მეგობრებო, რა ვიცი. ძალიან გემრიელი გამოდის, სასარგებლო გამოდის დიეტური. ამ დიეტით შეგიძლია დაიკლოთ კვირაში, არ ვიცი, მაგრამ თვეში 4 კილოდან, რავი, 10 კილომდე რა, გააჩნია მანამდე რა სჭამდით რა. და იმაშიც გარანტირებული იქნებით, რომ ჰიპოგლიკემია არ დაგემართებათ, ანუ შაქარი არ დაგეცემათ ორგანიზმში, სისხლში, ესე ვთქვა. რადგან ეს იგივე ნახშირწყლებს შეიცავს და უჯრედის, ანუ ნახშირწყლები არის ჩვენი ტვინის ენერგია, ჩვენი ორგანიზმის ენერგია და უჯრედისი ჩვენი კუჭნაწლავისთვის მონელების მოსანელებელი ტრაქტის ფერმენტაციის, ანუ საჭმის ფერმენტაციას უწყობს ხელ, მეგობრებო. Ხახვი გვინდა. აი ესაც ხახვი. ხოდა მოკლედ გირჩევთ აი ესე გააკეთოთ, მეგობრებო. ინათ გაზზე გააკეთეთ, არა აქვს მნიშვნელობა. თავარია ზეთი არ დაამატოთ ბევრი და ბევრი მარილი არ გაუკეთოთ კიდე, ძალიან ბევრი, ანუ რა, ისე უნდა გამოვიდეს, რომ ერთ ჭამაზე 2.5 მილიგრამზე ცოტათი მეტი შეიძლება გამოვიდეს. უნდა გამოვიდეს ესე ვთქვათ. 2.5 მილიგრამი, ეს არის 2-3 მწიფი რა. ესე რო თქვა. აი ესე დიდებად ვჭრი, მეგობრებო. და აი ესე ვყრი ხოლმე. იმიტომ რომ წვრილებად არ მომწონს. ქრებიან. მე საერთოდ ხახვი მიყვარს საჭმელში, ესე ვთქვა და. ხახვის და ნიონის. მე რა არ მიყვარს საჭმელი, მიყვარს მაგრამ. ვიცხარ ჭამელები. Shout out from America. საჭმელი მაგარია. ხახვი ბლომად, ახლა ნიორსაც მივაჭრი. დანებზეც ჩავწერ ამ დღეებში, თუ არა იქთა დღეებში, კარგ ვიდეოს, ვისაც დანები გიყვართ,
განახეთ ჩემ დანებს. Кай фирმის დანები მაქვს, მაგრამ იაფად ნაკი. Ანუ მე ხო დავდივარ მაღაზიებში და იქ არის ხოლმე ფაზდაკლებები არის ხოლმე დანებზე ესე ვთქვა რა. ხო და სულ ყურებ ხოლმე რომ შევდივარ დანებს. Кай ხარისხის დანები, ანუ კარგი кай ხარისხის დანა ნიშნავს კარგი მეტალი. მეგობრებო, кай მეტალის დანები კარგია. Ანუ ხელნაკეთი დანა, ხელით გაწრთობილი ტინა უნდა იყოს აუცილებლად, ან უნდა იყოს ესე იგი რაღაც სასწაული მეტალი, რომელიც აი მაგალითად როგორც L-Max-ია ესე ვთქვათ რა. ერთ-ერთი ყველაზე ძლიერი მეტალია, მეგობრებო, L-Max-ი და M380. Uar meșleba 350 tu 380. 390. Oh, 380. Oda. Ძალიან კარგი მეტალებია და მოკლედ თუ ღირს მაგალითად $200 ყიდულობ ხოლმე $50. იერი თავი. აი ესე მეგობრებო. დავით მე ამ საჭმელს მართლა გირჩევთ, იმიტომ რომ ძალიან ჯამთელია ესე თქვა და ამ ქვაბში ეს 3 ლიტრიანი ქვაბია, მეგობრებო. 3 ლიტრიან ქვაბში თითქმის 1 თავი ორს ყრი. იმიტომ რომ ნიორი ძალიან უხვია. ნიორი და ხახვი არ უნდა დაინანო. ვისაც არ გიყვართ მესმის თქვენი, მაგრამ ესე თქვა ძალიან გემრიელია, სუფს საერთოდ ძალიან უხვია. არც ჭრი ისევ ყრი, მეგობრებო. იძახია რომ ანუ ნიორსო გაჭრი, მე გამოიყოფა რა სპეციალური ნიორის თავის დამცველი რაღაცა სნარი თუ რაღაცა, რომელიც გემოსაძლევს თვითონ ნიორს რა, ესე ვთქვა. მაგრამ ჩვენ გვინდა ამ ნიორის ეგ გემო არ გვინდა, ესე ვთქვა რა. ძალიან სქელი გემო უნდა ქონდეს, ამას ვერ აღიხსნით რა ნიშნავს სქელი გემო. არ უნდა იყოს ძალიან მწარე, ესე ვთქვა, ძალიან არომატული არ უნდა იყოს. და როცა თავებს ძალიანად ხრით, მეგობრებო, ის არომატი, ის ნივრის არომატი არ აქვს. უბრალოდ ის ნივრის სიმწარე არ აქვს და პატარა არომატი დაკრავს, ესე იგი ესე ვთქვა სუპს და უხდება ძალიან რა. ანუ განსხვავებული გემო აქვს, როდესაც არ ჭრი ნიორს. ამის თქვა მინდა დაჭრილ ნიორთან შედარებით. თქვენ შეგიძლიათ სადოთ, მე ვცადე და ეს რაღაც იტალიელების გადაცემა იყო, იმას უყურე და იქ თქვენს და შევაძარე და მართლა ეგრეც იყო რა. ოდა მეგობრებო, მოკლედ განახეთ ახლა ჩემ გაყინულ ხორცს. ორი ხორცი მაქვს. ესე იგი აქ იყიდება მთელი ზურგის მხარე, ვარკლის მხარე, მეგობრებო, ისრის მხარე. თქვენ შეგიძლიათ იყიდოთ მთლიანი, დააფასოთ და შედოთ მაცივარში, მე ეგრევ შვები რა. და როცა მოგინდებათ გამოიღებთ და შეჭამთ რა, ესე ვთქვა. ძალიან გემრიელი გამოდის, ოღონდ ცხიმი არ უნდა შეაყოლოთ არავითარ შემთხვევაში, რადგან
ნაღვლისთვის და საერთოდ ორგანიზმისთვის ცუდია ღორის ცხიმი, საშინელება. Холестерини цалке да, ну и сейчас кунчи арсебобс, рагаца цхимис раоденობა და როცა დიეტაზე ხარ, თქვენი цхимис раоденობას ავსებს ორგანიზმში, ანუ მოთხოვნილებას, ასე ვთქვა და. Ბევრი არ არის, მაგრამ რაც არის ძალიან კარგი раоденობა, ისეთი რომ არ გიღიზიანებთ კუჭნაწოლს, ასე ვთქვა და. Amas megobrebo, aize amu rev. Ai ese. Heltatmanebi auzilebelia. Amashi ekhla me gaushep. Amashi ekhla me gaushep. Himalais Marili mak megobrebo, ak zalian iaphigis 2-3 dolari gis. Gaushep blomat. Aga es Himalayas marili sanu ძალიან სიმლაში არ აქვს, მაგიტო უშებ ბლომად. Აქ მაგ ესე იგი მეგობრებო ბალზამიკო. ჩაულებრივი ესე იგი ღვინის ბალზამიკოა. Არ ვიცი როგორ მზადდება, მაგრამ ძალიან გემრიელია. Აი ესე ბევრს ვასხავთ ამაში, მეგობრებო. Ისე უხდება, რომ ვენც რო გასინჯავთ, ნახავთ რა. Აქ მაქ ესე იგი ჩაყრილი, ეს იყიდება სპეციალურად რაღაცა სუნელები ერთმანეთში არეული, მაგრამ მე თვითონ მაქ ჩაყრილი აქვს სუნელები შეზავებული და გემო აქვს ამ სუნელებს სხვათა შორის სვანური მარილის, სუნი და გემო. აი ესე უკვე გაზა შეზავებული სუნელები, მეგობრებო. ვაყრით. და ერთი ამაურიო. პრინციპში არ უნდა არის წყალი, მაინც უნდა დავასხა და ეს თავისას იზრდება. აი ესეთი. ესეთი რამე გამოგვივიდა მეგობრებო რა. დიდი არაფერი, ძალიან ადვილი გასაკეთებელია. შეგიძლიათ ცადოთ. ძალიან დიეტურია. Amași mtlian atehla ro davitvalo ari daakhloebit mtlian kvapshi ari 500 kaloria ra daakhloebit ra arts meti arts nakrebi ra da es meqopa 2 dghe megobrebo amas esegi 500 kaloria kho ari es magalitad amas eti matlapa eti jami a eseti jami magalitad gamodis daakhloebit 40 kaloria ra amiton gchirdebat kide sva sachmelits megobrebo. Amaši horci raci deba da ahlovit 15-20 kalorias kide zevidan amateps. Anu is horcis bevrdeba, ese vtkvat supši. Rahan sup čamt im horc bevs vegar čamt. Amitom da amatet garedan, no da amatot rame cila auzileblat. Vinc vardišobt mitumetes. Da energiistvis dakčirdebat kide ოფე აუცილებლად ყავა უნდა დალიოთ ძალიან ბევრი, მეგობრებო. აი ახლა მე მაქვს აი ესე ხორცი ჩადებული ზიპიან იმაში, რა ქვია, ცელოფანში. ეს არის გაყინული ხორცი, ამოვიღე დაახლოებით 1 საათის წინ. აი ეს მჭლე ხორცია, ღორის, მეგობრებო, სულ მჭლეა. ანუ ცხიმი არ აქვს საერთოდ. შეიძლება პატარ-პატარა ნაწილები ქონდეს ცხიმის, მაგრამ იმასაც მოვაჭრი. და ამას ერთად ახლა ჩავყრი. Და მოიხარშება. რბო მოიხარშება, მაგასაც გადავიღებ, მეგობრებო, განახებთ როგორ გამოვა და დავამატებ ამ ვიდეოს. დამელოდეთ, არ გადართოთ. აი მეგობრებო, რა გამოვიდა. ეს დი რაღაცა კარგად ჩახარშული. ძალიან გემრიელია მართლა. ხოდა იქნებ მოგეწოროთ თქვენც, რა ვიცი. ნახეთ, გასინჯეთ. Da. Რა ვიცი, აბა. აი ეს არ ვიცი რა ქვია ამასე, აჯაბ სანდალი სხვანაირად კეთდება, ხო? ხო და გემრიელია, რა ვიცი, მეგობრებო რა. ჯანზე იყავით, მაგრად იყავით, აბა.
თუ მოგეწონებათ კომენტარებში დამიწერეთ რომ მოგეწონათ.